ესე იგი, ყუფარაძეც და ტაპაპაძეც და სამხარაძეც იმერლები ვართ. დიახ, დიახ, ახლა. რამდენად კარგად იცნობთ იმერულ დიალექტს? ო, არ ვიცი, სხვათაშორის თავშერდადებს. თავშერდადებს. აქ თავარიანის ბავშვობაში სოფელში თუ ისვენებდი? ვიცი, მქონდა იმ ადამიანებთან შეხება, ვინც ისვენებდა. ასე რომ შეიძლება ეგ გამოცდილება დამეხმაროს. ეს ტესტს ჩაგიტარებთ, რამდენად კარგად იცნობთ იმერულ სიტყვებს. იმერული იუმორი კარგად რომ არის ცნობილი, ხო, ეს ვიცით, მაგრამ არანაკლებ სახალისო არის იმერული სიტყვები, რომლებიც ნიშნობათა მნიშვნელობიდან გამომდინარე მე ეს დასახელება შეიძლება ძალიან გახალი. ისოთ. მომეწონება, ხო? ალბათ თუ იცით თქვენ რას ნიშნავს ატრუებული. ატრუებული მე ვიცი რას ნიშნავს. ვარიანტები არ არის? არა, მე ვიცი ატრუებული არის. ახლა ფიქრობ კორექტული შესაძლებელი. ატრუებული რაღაცა რა უნდა? აცოლუტები. ხო, აი აცოლუტები. შარზე ყოფი ადამიანის არის ატრუებული. აბოჭერა შეიძლება იყოს. აკრიფე. აკრიფე. აკრიფე იყოს. უყლუწუნებს რას ნიშნავს? სვამს. სვამს, ხო, ჭახა. გამარტყებს მე. ბურჭყალობს. შემდეგი. ორი სამრავტო პასუხი. ბურჭყალობს, ორჭოფობს. არა, არა. აი რაღაცას თავისთვის აკეთებს რა. თამაშობს. თამაშობს. გაპიპინებული. გავსებული. ხო, ეგ. ერთამდე სავსე. გადაიგლიჯინა. გადაიგლიბინა. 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 ყოჩი ახფერე ერთი ქულა. იოსებ. შენ რამდენი გაქვს? ხუთი მე მგონი. ხუთით ერთი. ბაჭენი ზოთა. ერთი წამი გამოვსის ტიკინდი. ეგ შეიძლება მე ვერ. დავნახე არ ვიცი. დავნახე მე ვერ ტიკინდი. გამოვსის. თესას გეფიცებით არ მომზადებულ არ. გადავსკი ერთი წამი გადავსკვინტილებული. გადავსკვინტილებული. ო მახვეცნობა. ვიცი რა. საიდან მაქსოს? გადავსკვინტილებული. ხელფეხ გადაჯვარედინებული. ხელფეხ. გადაცხინკილება. გადაცემინება. დაცემინება ყოჭა. კარგია. გადავიხლიწინე. გადავიხარხარე. არა. არა. გადავიხლიწინე არის. გადავიჩეხე. არა. გადავირბინე. ხარა გადავირბინე. ცუდი რატო ფიქრობეგები? გამოსკვანჩული. გამოსკვანჩული. ხო, გამოპრანჩული. საგულ დაგულოთ გამოსკვანჩულები ხართ ეთერში. გამოპრანჩული. კი ბატონო. გადაფსხლიკული. გამხდარი ძალიან. არა. არა. ახლოს ხარ? ცხელა. ცხელა. გამხდარი და კიდე შეიძლება როგორი იყოს? ანუ ჯერ ცხელა, ახლოს ხარ? გამხდარი რა. გამხდარი თქვი ხო შენ? ხო, გადაფსხლიკული. გამხდარი არა, დაბალი, პატარა. დაბალი, კი. დავეძნეყვე. დავეძნე. დავეცინცით. ერთი წამი და პიცკინებული. და მოწესრიგებული. არა, კარგად შევწვარი ყოჩა. დაკო ერთი წამი. დაკვარკვალიტებული. დაკვარკვალიტებული, ჩამრგვალებული. არა. უხდებოდა ძალიან. არა. არა დაკვარკვალიტებული. არა, შეიძლება იყოს დაკვარკვალიტებული. აი, დაკვარკვალიტებული. დაწყობილი. არა, რაღაც ისეთი, რა ქვია. დაკვარკვალიტებული, არ ვიცი რა შეიძლება იყოს. მოდი, ვიმსჯელოთ. ეხლა ვიგანიშებ დაკვარკვალიტებული ვაზი. ვაზი? აჰა. დაგრეხილი რა, დაგრეხილი ვარ. ხო გითხარი რა. დაიღვრიჭინა. აიღვრიჭინა. ეს ვერ გამოიცნებ არა. აიღვრიჭინა. ვერ გამოიცნებ. ეგეც მინიშნება იყო რა, ძალიან რთულია. მაგას რაღაც შეიძლება. დაიღვრიჭინა რა შეიძლება იყოს. დაიღვრიჭინა. აიღვრიჭინა არა, აიღვრიჭინა. დაიმუქრა. არა. მოიც ერთი წამი, ერთი წამი მოიცა. აბა იფიქრე, დაიღვრიჭინა რა შეიძლება. დაღვრიჭინებული როგორი შეიძლება იყოს? შეიძლება იყოს. დაპანილი. დაპანილი. მაგო. შუაში აი შენ მე მგონი რაღაცა ვიცოდი, არ შეიძლება. ის ვიცოდი. შუაში. არ ვიცი. თაკი რა შეიძლება იყოს? თაკი ჩხუბი. ჩხუბი ყოჩა. აა მოგვარახჭინება. მოგვარება. საქმის მოგვარება. თხლეშა. დარტყმა. გლიჭა. არა, არა. თხლეშა არის მაშინ დაანდადან თქეში ძლიერი წვიმა. სირისტიანი. სირისტიანი არის ესეთი ქალაქელი რა. რას ნიშნავს? აბა განმარტა. სირისტიანი არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. სირისტიანი არის ცოტა ის ცნობი. არა. არა. მე ქალაქელი კიდე შეიძლება როგორი იყოს? აა ქალაქელი შეიძლება იყოს, არ ვიცი, მე არ მინდო ქალაქელს გავაცხენი. სულ ხაერზე ბავშვები ბევრად უფრო ჯანმრთელები არიან, დიახ, ქალაქი. და აქ ცოტა ის ქალაქელი ბავშვები სირისტიანები. სირისტიანები, ნუ გასაგებია, კონტექსტით მივხვდი. შეიძლება მოვადე ბავშვები, შეიძლება მოვადე ბავშვები, ესე იგი. კინკილა. კინკილა არის ერთი ერთი მარკოს პელენცუკა ისეთი პელენცუკა არის იმის მეტადროულის თავს არა
ელენცუკა? ელენცუკა არის. აა მე ვიცი, კაპრიზიანი აი ეს. არა. გეტყვი ახლა, მოიცა გეტყვი. ელენცუკა? შებერტყილი რა ასე არა. არა. ჩაცმასთან არის კავშირში. ჩაცმასთან. აი ისეთი ელენცუკა. გამოწყობილი. არ არის გამოწყობილი, არა გეტყვი. აა ხო შეშუპთავარა რა. უგემოვნო ადამიანი ყოფილა პელენცუკა, რა პელენცუკა. მერე ვაი როგორ იქნება ამ შემთხვევაში. შეიკუნს ხე. ამაწიკია რა შეიძლება იყოს. ამაწევინე. ამაწევინე არა, მეც ეგვარიანტი. კი, ამაწევინე არ და ბოლო. ამოიდუგა, ამოითაქა რა შეიძლება. კარგი არაფერი ეგ ამე გამოვიცდოთ მაგრამ. ამოიდუგა, ამოითაქა. ამოწყდა. ამოწყდა ის, როცა ვინმეს განადგურებას. მე წაკლებად გამოიცანი. არა, ბოლოს შენ ძალიან ისეთი იყავი. შენმა ინტუიცია მაგაც გიშველა და ისეთი გამოიჩინე, რომ მე ისე მეგონი ერთ ხუთს შესაძჭობდა. ხო. მაგრამ ნიკას უფრო მეტად ცოდნია ეს. თუმცა იმერულში უნდა ვიმეცადინოთ. ფაქტია. მოუმატებთ, მოუმატებთ.